ვერ დაელოდები იმ დროს, როცა ეს ყველაფერი დალაგდება. თქვენ არ იფიქროთ, რომ ეხლა მე გელაპარაკებით როგორც პრობლემას მორეული ადამიანი, რომელიც ბოლო 15 წლის წინ, როცა მე აქედან გამოვედი და ორი წიგნი არ მაქვს დაწერილი და სამი ის არ მაქვს დაწერილი. ყოველ დღე ვეუბნები ჩემ თავს, რომ დღეს არ უნდა დამემართოს რამე ფატალური შეცდომა. რომ დღეს უნდა ვიყო ჩემი თავის შეძლების და გვარად საუკეთესო ვერსია. ყოველთვის ვახერხებ თუ არა ამას? ვერა. მაინც ჯერჯერობით. მარტო ნარკოტიკებზე არა, თუ შენ გინდა რომ ნარკოტიკები საბოლოოდ გადააგდო, როცა გადააგდებ, მერე ძალიან უნდა იმუშაო შენ თავზე. რომ პირიქით, კიდევ უფრო წინ წახვიდე, კიდევ უფრო წინ წახვიდე, კიდევ უფრო წინ წახვიდე, რომ არ დაუბრუნდე. როგორც კი სტაგნაციასთან და იმითი დატკბები და იმითი იქნები კმაყოფილი იმაზე მეტი დრო, ვიდრე საჭიროა, რომ მე ეს შევძელი და მერე ყველასთან ყველა აბა მე რო გამოვედი, კაი გავიდა ერთი სამი თვე, ოთხი თვე დაუბრუნდა ყველა თავის ცხოვრებას, ხო? ყველას უკვე აღარ ახარ ყოველ დღე გმირი ვერ იქნები რა, ეგ შენ თავთან იყავი, კაცო, სხვისგან ნუ ითხოვ რომ ყოველ დღე გითხრა რომ აუ ეს რა გააკეთა, გაიგეილომ როგორ ანუ თავიდან ეს სიამონებს იკვებები ამით და კარგიც არის დაბალი თვითშეფასების მერე ეს ძალიან გეხმარება რომ ფეხზე დადგე. გააგრძელო კიდე რა. რეებს აკეთებ იმისთვის, რომ აი ესე იქ ქვემოთ აღარ ჩახვიდე. ნახე,.